ვარ სტრუკოვადარია. მე ვარ 14 წლის, ვსწავლობ მეცხრე კლასში. ჩვენ ვცხოვრობთ ორ სოფელზე, სოფელ გორელოკასა და სოფელ ორლოკაში. პირველ რიგში ებრაელობა ჩემთვის გამოისახება ტრადიციით და ფესვებით, ანუ წინაპრებით. მაქსიმალურად ვცდილობ დავეხმარო ჩემ თემს, რომ აქ ავრი ცხოვრები ებრაელები, თავი იგზონ უფრო უკეთესად. მე ვარ სალომე ხოხბა, ვცხოვრობ ქალაქ ბათუმში. ვცდილობ, რომ შევინარჩუნო რაღაც ის მახასიათებლები, რაც კონკრეტულად აფხაზებს და აფხაზთებს ახასიათებს. მე ამაყება, რომ ვარ ასურელი, უძველესი ერის წარმომადგენელი და მრავალი საუკუნის მანძილზე შეგვიძლია, რომ შეძლების დაგვარად შევინარჩუნო ჩვენი თვითმყოფადობა. ვიყო კისტი ჩემთვის ნიშნავს პასუხისმგებლობას, შეიძლება ის პანკისის ხეობაში იმდენად არ იგრძნობოდეს, თუმცა პანკისიდან როგორც კი გავდივარ, ეს უფრო მეტად იგრძნობა უკვე, იმიტომ რომ მაქსიმალურად უნდა ეცადო ეს სახელი დაეცვა. მე ვარ ზარინა გიგოლაევი, დავიბადე და გავიზარდე ლაგოდეხის რაიონის სოფელ ბოლგში. мама ყოფ დავიბადე ეზიდით, დედა ყავს ეზიდი, мама ყავს ეზიდი და მაქსიმალურად ყოველთვის ესე გავაკეთებ, როგორც შეეფერება ჩვენ სარწმუნოებას.